გამარჯობა, მე ვარ ნიკა კალანდაძე, 18 წლის თბილისიდან. ჩემი ყველაზე დიდი გულშემატკივარი არის ჩემი ტყუპი ლიზა, რომელიც საქართველოს ვარსკვლავის გასული სეზონის ფინალისტია. ნერვიულობა არ უნდა შეგატყოს არც კონკურს არა, არც იურის წამა, ვაფშე არა. და მაგას მოახერხებ ერთ-ერთი იმით, რომ უბრალოდ სიმღერაზე იფიქრე, სიმღერის შინაარსზე. შეგვიძლია ტექსტი გაიხსენო, აი ხა აქრო ზიხარ მაგალითად სულ სიმღერაზე იფიქრე. შეხვიდე თანდათან მაგ ხასიათში, რა. ეს ადვილია, უბრალოდ აი ეს ხასიათი და როლი უნდა დაიჭირო. ხოშო. ცნაური და კარგი გრძნობა, როდესაც არ ვარ ერთი და ვარ ორი. მიუხედავად იმისა, რომ ეს ჩემს ფუძეწუთით დიდია, მაინც შეგრძნება მაქვს, რომ ჩემი პატარა და იმიტომ რომ ძირთადად მეწევს მასზე ზრუნვა. იქ არის ძალიან თავისუფალი, მაღალი ადამიანი, ძალიან მარტივად ამყარებს კომუნიკაციას ადამიანებთან. და ეს არის ალბათ ჩვენ შორის განსხვავება, იმიტომ რომ მე სხვებთან ურთიერთობა ძალიან მიჭირს. მიუხედავად იმისა, რომ ტყუპები ვართ, საერთოდ არ ვგავართ ერთმანეთს. საშინლად ჯიუტი ხარ, როცა გთხოვრო და ალაგო არასდროს არ მიჯერებ. არ ვარ ჯიუტი. ჩვენ ხარ ძალიან ნელი. ზანტი ხარ და უნელესი ხარ. საერთოდ არ ვარ. ხარ. ყველაფერს ეჯახები და ყველაფერს ანგრევ საერთოდ. შენთან მეგობრობა მხოლოდ არის შესაძლებელი, როცა შოკოლადით ქთამავ. Why do you care for me when we all fall? მე და ნიკას ბევრი საერთო გვაქვს, მაგალითად ფოტოგრაფია, მუსიკა, ერთნაირი არტისტები შეიძლება მოგვეწონოს ხშირად. ნიკა როგორც მომღერალი, ჩემი აზრით არის ძალიან განსხვავებული თავისი ტექნიკით, თავისი საწუთი და ნაზი ხმის ტემბრით. და ვფიქრობ, რომ საქართველოს ვარსკვლავი მისცემს მას საშუალებას, რომ განავითაროს თავის შესაძლებლობები. ბავშვიდან ისეთი რაღაცების კეთება მიყვარდა, რაც შემში ნაგაზნობებს კარგად გამოხატავს. ერთ-ერთი ასეთი თვითგამოხატვის საშუალებაა ცეკვა, რომელიც კავშირშია მუსიკასთან. მუსიკა იმდენად ღმაც შემოდის ჩემში, რომ ჩემს ხეული თავისით ამბობს ჩემს აზგანს. ჩემი ერთ-ერთი საუკეთესო კონტაქტის საშუალება არის ჯირითი. ხენი მასწავლის გულწრფელ ურთიერთობას არა მარტო მასთან, არამედ გარესამყაროსთანაც. ცხენს ყალბი გრძნობით ვერ მოატყუებ, ისევე როგორც ყალბი სიმღერით ვერ მოატყუებ სმენას. ჩემი მთავარი მიზანი ამ პროექტში მონაწილეობას პირველ რიგში არის ის, რომ საკუთარ თავს დავუმტკიცო, რომ მზად ვარ ამ ყველაფრისთვის. გამარჯობა. გამარჯობა, მოგესალმებით. გაგვეცანი. ნიკა კალანდაძე თბილისიდან 18 წლის. მე მგონი ვიცი, შენ ხარ ლიზას და? დიახ. და ძალიან გავხარ და ტყუპის ძალი ხარ. დიახ. ხო გავს? გავს, როგორ არ გავს? გავხარ ერთმანეთს, ტყუპებით არ გავხარ. აი დები ვარ. დები, როგორც დები? არაიდენტურობი ვარ. ძალიან მიხარია რომ მოხვედი პირველ რიგში, იმიტომ რომ ლიზა ჩვენი ერთ-ერთი ფავორიტი იყო საქართველოს ვარსკვლავის, მაყურებლის, რა ვიცი, ჟიურის, ყველასი და მიხარია რომ ჩვენთან ერთად ხარ. რას მღერი? ბილი აილიშის Ocean Eyes. უუ, როგორ მიყვარს ბილი. აბა გისმენთ და გულშემატკივრობთ უკვე დასაწყისშივე. ვა, რა მაგარია და ეხა ეს თუ ეს მღერის როგორც ჩვენ თავს მოვიკლავ აქვე. ჩემზე უკეთ. მიტყუები. ეს შენ ძალიან კეთილი ხარ. Stop thinking of your ocean eyes.
თავისივე თვალებზე მღერის. You have the ocean eyes და მართლაც ესე რაღაც ჰიპნოზურ, არ ვიცი, აი ძალიან გადამდებ აურას ქმნი, რომელიც ძალიან სასიამოვნოა და უკვე ნამდვილი არტისტი დგას სცენაზე. დედა კიდე დაბრუნდული ვარ ხალხო მართლა. და რა დავაკვირდი ის რომ ესევე ძალიან ორიგინალური იყო შენი და წინა ვარსკვლავში, მაგრამ განსხვავდებით რაღაცით რაც מחარებს ორი ერთი და იგივე სიღრმეები გაქვს, რა თქმა უნდა, ტკუპისალები ხართ, მაგრამ სხვადასხვა ვერსიებს გვთავაზობთ საკუთარი თავის, რაც מחარებს. ტკუპები არიან, დათო ტკუპები. მახსოვს რომ მოვისმინე ლიზა კალანდაძე, ჩემი ემოციები. მაგრამ ახლა შე რო გისმენდი, დათომ აღნიშნა, თითქოს ერთმანეთს გავხართ მით უმეტეს, აი რაღაცა ინტელექტით მე ვიტყოდი და მუსიკალური კულტურით, რომელიც გამორიცხულია თქვენი ოჯახიდან არ მოდიოდეს. თუმცა რაც מחარებს, რომ არის განსხვავებული, იმიტომ რომ მაინც ფიქრობდი, რომ ხوار იქნება რაღაცა ტიპის გავლენა, რაღაცა ცოტა კალკა, მაგრამ აბსოლუტურად ინდივიდუალური ხაზი გაქვს, ჩემგან ძალიან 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 დიდი კი. ჩემგანაც კი. კი. და თუ უკვე გქონდეს მეცნიერი. რა თქმა უნდა, კი. ილოსა. ისე გავხედე თვალებში. აა, გავს. მადლობა ნიკა. რა? ნიკა და ლის აურა ტიპები არიან. ინტელექტის მიწუთას ჩანს რა. ეხლა არ მითხარ რომ ნერვიულობდი, ნერვიულობდი. ოდნავ ნერვიულობ. არ ვიცი, ჩემი კომპლიმენტები მიიღე ჩემგან, ფანტასტიკური რაღაცა. ლიზას ვეუბნებოდი ხოლმე რომ სხვა პლანეტიდან არის თქო და ეხლა ერთი და იგივე პლანეტიდან ხართ, ორივე რაღაცა საოცრება და პლანეტას რა ქვია, საიდან ხართ, იქნებ ვიტყოთ. არ ვიცი. პლანეტას ქვია არ ვიცით. წარმატებები და გელოდები შემდეგ კოცლით ძალიან მაგარი ხარ. ой мира галя როგორ მიხარია ეხლა უკვე იმას აქში ვარ რომ ის ბიზახი რომ რა კარგი თაობა მოდის თქო ძალიან კაი იყო მართლა არა ძალიან კაი იყო მართლა ნო